მე მგონი ითიშება რაღაც არ არის კარგი კავშირი, ხო? ესე იგი მოდი დავიწყოთ ისევ თავიდან, რადგან გაითიშა და არ ვიცით საერთოდ როდის გაითიშა და როდის გაგრძელდა, დავიწყოთ საუბარი კონტრაცეფციის იმ თანამედროვე მეთოდებზე, რომლებიც დღესდღეობით არსებობს მსოფლიოში. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ოჯახის დაგეგმარების ფენომენი წყვილებისთვის, რადგან ეს იცავს წყვილს არასასურველი ორსულობისგან, სასურველი შვილების რაოდენობის ყოლის შესაძლებლობას აძლევს და რაც ყველაზე მთავარია, ქალის ორგანიზმს იცავს იმ მამის ზემოქმედებისგან, რასაც მოაქვს ხელოვნურ აბორტს. არსებობს დღესდღეობით თანამედროვე კონტრაცეპტიული საშუალებები, რომელსაც მიეკუთვნება ჰორმონალური კონტრაცეპტიული საშუალებები, საშუალოსნო შიდა ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალება, მიეკუთვნება ბარიერული მეთოდები, კონტრაცეფციულ საშუალებებს მიეკუთვნება აგრეთვე ნებაყოფლობითი სტერილიზაცია, როგორც ქალის, ასევე მამაკაცის, მიეკუთვნება ასევე სპერმიციდული საშუალებები, ბუნებრივი მეთოდი და შეწყვეტილი სქესობრივი აქტი. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ლაქტაციური ამენორეის მეთოდსაც. პირველ რიგში განვიხილოთ ჰორმონალური კონტრაცეპტიული საშუალებები. ჰორმონალური კონტრაცეპტიული საშუალებები ეს არის საშუალებები, რომლებსაც მიეკუთვნება კომბინირებული ძალიან კარგად ჩანვარ. კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები მიეკუთვნება ამავდროულად პროგესტერონული აბები, ანუ მინიპილი, რომელსაც ძალიან ფართო გამოყენება აქვს მშობიარობის შემდგომ ძუძუთი კვების პერიოდში. ასევე მიეკუთვნება საინიექციო ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები, რომლებიც თავის მხრივ იყოფა ორ ჯგუფად. ესენია კომბინირებული ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები და არის მხოლოდ პროგესტერონის ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალება. და ასევე არის იმპლანტი, იგივე ნორპლანტი. მოდი განვიხილოთ თითოეული ცალ-ცალკე. კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივი საკმაოდ მაღალი დამცავი უნარიანობით გამოირჩევა. ნებისმიერი კონტრაცეპტივის დაცვის უნარი განისაზღვრება ის ჰორმონალური კონტრაცეპტივის გულისხმობ პერლის ინდექსით. ამ შემთხვევაში პერლის ინდექსი არის 0.05, ანუ ორსულობა 100 ქალზე. პრაქტიკულად თითქმის 100%-იანი შედეგი აქვს კომბინირებულ ორალურ კონტრაცეპტივებს. მისი საშუალებით რა ხდება? ესე იგი, სქელდება საშუალოსნოს ყელის ლორწო, რომელიც თავის მხრივ ხელს უშლის სპერმატოზოიდების შეღწევადობას, ხდება საშუალოსნოს ენდომეტრიუმის ატროფია, რომელიც ხელს უშლის კვერცხუჯრედის და ჩასრთას და შესაბამისად სპერმა განაყოფებული კვერცხუჯრედის მიმაგრებას, ანუ იმპლანტაციას, ხელს უშლის ამავდროულად სპერმატოზოიდის მიგრაციას ფალოპის მილებში, სადაც რის შედეგადაც არ ხდება განაყოფიერება, ამცირებს სპერმატოზოიდების მოძრაობის უნარს ზოგადად ქალის სასქესო სისტემაში და იცავს ამით ქალს არასასურველი ორსულობისგან. რაც შეეხება თვითონ კონტრაცეპტივებს, მისთვის დამახასიათებელია კოკებისთვის მაღალი ეფექტურობა, დამახასიათებელია დაუყოვნებლივი ეფექტი, არ არის დაკავშირებული მისი მიღება სქესობრივ აქტთან. ამავდროულად არ საჭიროებს მისი დანიშვნის დროს, არ არის საჭიროება ბიმანუალური გასინჯვისა, რომელიც დისკომფორტია ბევრი ქალისთვის. ამცირებს საკვერცხებისა და ენდომეტრიუმის კიბოს განვითარების რისკს, ასევე ანთებითი პროცესის განვითარებას სამცირე მენჯის ღრუში, ხელს უწყობს დისმენორეის მოვლენების შემცირებას ან სრულიად გაქრობას, ასევე ხელს უწყობს ციკლის რეგულირებას, იცავს ორგანიზმს და საკვერცხებს პირველ რიგში საკვერცხის კისტების განვითარებისაგან და ხელს უწყობს მენსტრუალური ფუნქციის გაუმჯობესებას, ანუ ხელს უშლის მენსტრუალური დისფუნქციას, გამოიყენება აკნეს საწინააღმდეგოდ, ჰირსუტიზმის და უშულობის საწინააღმდეგოდ სამკურნალოდ. ეხლა როდის ვიღებთ ჩვენ, როდის ვიწყებთ კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივების მიღებას. მათი მიღება უმჯობესი არის მენსტრუალური ციკლის მეხუთე დღიდან, თუმცა შესაძლებელია მენსტრუალური ციკლის პირველივე დღიდანაც იქნეს მიღებული, ანუ პირველი 7 დღის განმავლობაში. ესე იგი, თვითონ ეს ჰორმონალური კონტრაცეპტივები არის კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივი არის სამი სახის: მონოფაზური, ორფაზიანი და სამფაზიანი. მონოფაზურებში აღსანიშნავია, რომ 21 დღის მანძილზე ვიღებთ ესტროგენ პროგესტერონის სტანდარტული რაოდენობით მედიკამენტს. და შემდგომი ზოგჯერ არის 21-აბიანი მედიკამენტი, ხოლო ზოგი არის 28-აბიანი. მომდევნო ის 7 აბი, ეს არის ან ვიტამინები, ან კირის პრეპარატი. მისი მიღება ხდება მენსტრუალური ციკლის პირველივე დღიდან, ან პირველი 7 დღის განმავლობაში და 21 დღის მანძილზე ისმება. 21 დღის შემდეგ ვისვენებთ 7 დღის მანძილზე და შემდეგ ისევ თავიდან უკვე ვიწყებთ ორალური კონტრაცეპტი, კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივის მიღებას.
რაც შეეხება ორფაზიანში ესტროგენის დონე არის ნორმალური, ხოლო პროგესტერონი გარკვეული დღების შემდეგ იზრდება, ხოლო სამფაზიანში სამჯერადად ხდება პროგესტერონის რაოდენობის ზრდა, ხოლო ესტროგენის რაოდენობა კი მხოლოდ ორჯერ იზრდება. ასევე მინდა ვისაუბრო გამამახვილო ყურადღება მინიპილზე, ესეც ერთგვარი ჰორმონალური საშუალება, რომელიც ფართოდ გამოიყენება ლაქტაციის პერიოდში იმ ქალებში, რომლებიც არ იწიცავენ ლაქტაციური ამენორეის მეთოდს. ეს არის მხოლოდ პროგესტერონის შემცვლელი კონტრაცეპტივი, რომელიც დანიშვნა ხდება მშობიარობიდან 6 კვირის მანძილზე. თუ ქალი არ იცავს, მშობიარობის გასვლიდან მე-6 კვირას თუ ქალი არ იცავს ლაქტაციური ამენორეის მეთოდს და მისი დალევა ხდება ყოველდღიურად 6 თვის განმავლობაში, სანამ ბავშვი იმყოფება ხელოვნურ კვებაზე. და გამოირჩევა საკმაოდ მაღალი ეფექტურობით, მისი მოქმედების მექანიზმი და ზოგადად ჰორმონალური კონტრაცეპტივის მექანიზმი არის ყოველთვის ერთი. ანუ რა, ისინი გამოირჩევიან მაღალი ეფექტურობით, გააქვთ დაუყოვნებლივი ეფექტი, ისინი თრგუნავენ ოვულაციას, ასე იგი ასქელებენ საშვილოსნოს ყელის ლორწოს, რის გამოც სპერმატოზოიდების შეღწევადობა ძნელდება, ატროფიული ცვლილებები ვითარდება ენდომეტრიუმში, რის შედეგადაც გაძნელებულია იმპლანტაცია, ანუ განაყოფიერებული კვერცხუჯრედის ჩანერგვა და შესაბამისად ხელს უშლიან სპერმატოზოიდებს ზედა საცქესო ქსებში გადაადგილების, ანუ ფალოპის მილებში გადასვლისას. რაც შეეხება იმპლანტიც ასევე ეს არის ჰორმონალური კონტრაცეპტივი, რომელიც იდგმება მხარში და მისი ჩათქმის ჩვენებები ძალიან მკაცრად არის დაცული და რატო? იმპლანტი იდგმება მაშინ, როდესაც ქალს ახასიათებს ჭარბისის ხდენები, როდესაც ახასიათებს არარეგულარული მენსტრუალური ციკლი, ზოგჯერ ნორმალური მენსტრუალური ციკლის დროს იმპლანტის მხარში ჩადგმამ შეიძლება გამოიწვიოს პირიქით ამენორეა და მენსტრუალური ციკლის დაკარგვა, რამაც შეიძლება მიიყვანოს ქალი საკმაოდ მძიმე გართულებამდე. რაც შეეხება საინექციო ჰორმონალურ საშუალებებს, საინექციო ჰორმონალური საშუალებები თავის მხრივ არის როგორც კომბინირებული, ასევე ანუ ასევე მხოლოდ პროგესტერონული, მათი გამოყენება ხდება შემდეგნაირად. ესე იგი, კომბინირებული საინექციო საშუალებები გამოიყენება თვეში ერთხელ და მისი გაკეთება ხდება გეტყვით რომელ დღეებში, ანუ მენსტრუალური ციკლის პირველიდან მე-7 დღის შუალედში და თვეში ერთხელ კეთდება. ის შეიცავს ესტროგენის და პროგესტერონის რაოდენობას, რომელიც უცვლელია და ციკლურ ცვლილებებთან ერთად არ იცვლება. რაც შეეხება მხოლოდ პროგესტერონულ საინექციო საშუალებას, ის კეთდება 3 თვეში ერთხელ, ასევე მენსტრუალური ციკლის პირველ ფაზაში. და აღსანიშნავია მისი უფრო ხანგრძლივი მოქმედება და აქედან გამომდინარე მისი გამოყენება შედარებით კომფორტულია. თუ ჰორმონალური კომბინირებული კონტრაცეპტივის ინjekცია გვჭირდება 1 თვეში ერთხელ, ეს მხოლოდ პროგესტერონული საკმარისია 3 თვეში ერთხელ. და ასევე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ ძალიან პოპულარულ და გავრცელებულ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებაზე, ეს არის საშვილოსნოში და ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალება. რაც შეეხება ის არის ორი სახის, ეს არის ნივთიერების შემცვლელი და არანივთიერების შემცვლელი, ანუ არანივთიერების შემცვლელი ეს არის მხოლოდ სილიკონის მილი, რომელიც იდგმება საშვილოსნოს ღრუში და ყველა კონტრაცეპტივის მოქმედი მექანიზმი არის ერთი და იგივე, რომელიც მე თქვენ შემოგესაუბრეთ უკვე, ხოლო რაც შეეხება მედიკამენტის შემცვლელი, ეს არის როცა კალციუმის იონებს შეიცავს. კალციუმის იონებს თავის მხრივ საკმაოდ ისეთი მაღალი ბაქტერიოციდული მოქმედება ახასიათებთ და იცავენ ზოგჯერ ორგანიზმს ანთებითი მცირე მენჯის ხროს სხვადასხვა ანთებითი პროცესის განვითარებისგან. და არსებობს ასევე ჰორმონალური ჩასახვის საწინააღმდეგო საშვილოსნოს შიდა ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალება, ეს არის ეგრეთ წოდებული მირენა, რომელიც ძალიან პოპულარულია და ძალიან ბევრ სიკეთეს აკეთებს იმ შემთხვევაში, თუ კი ის რეალურად საჭიროა ქალის ორგანიზმისთვის, ის გამოიყენება ჭარბისის ხდენების დროს, ჰიპერპლაზიების დროს და ხელს უწყობს მის მიერ გამომუშავებული ჰორმონალური ნივთიერებები
ჰორმონულსა ქალის ორგანიზმის გამოჯამრთელებას, ციკლის მენსტრუალური ციკლის ნორმალიზაციას და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ქალის გუნება განწყობილებაზე. მინდა ასევე თქვენი ყურადღება გავამახვილო ძალიან ისეთ მნიშვნელოვან მეთოდზე, ეს არის ნებაყოფლობითი სტერილიზაცია. ამ შემთხვევაში იგულისხმება როგორც ქალის სტერილიზაცია, ასევე მამაკაცის სტერილიზაციას. ქალის სტერილიზაცია ეს არის ოპერაციული მეთოდი ერთგვარი, რომლის დროსაც ხდება ფალოპის მილების გადაკვანძვა, გაკერვა, გაკვეთა, რის შედეგად უკვე ვეღარ ხორციელდება, ვეღარ დგება განაყოფიერების პროცესი. ასეთ დროს ეს კეთდება ოპერაციული ჩარევით, ეს შეიძლება გაკეთდეს საკეისრო კვეთის დროსაც, შეიძლება გაკეთდეს ლაპარასკოპიული მეთოდით, მენსტრუალური ციკლის ნებისმიერ ფაზაში არ აქვს მნიშვნელობა, ოღონდ პირველ რიგში სანამ ამ манипуляციას ვაკეთებთ, სანამ ამ ოპერაციას ვაკეთებთ, უნდა ვიყოთ დარწმუნებული, რომ ქალის ორგანიზმში არანაირი ანთებითი პროცესი და არანაირი სიმსივნური პროცესი არ მიმდინარეობს. რაც შეეხება მამაკაცების სტერილიზაციას, მამაკაცის სტერილიზაცია ეს არის იგივე ვაზექტომია, რომელსაც მიეკუთვნება ვაზექტომია, რომელიც დროსაც ხდება, ესე იგი, იმ სადინრის გადაჭრა, რომლის საშუალებითაც სპერმატოზოიდები ხდება ევაკუატში. და ამ დროს სპერმატოზოიდების გადასვლა უკვე აღარ ხდება ევაკუატში, შესაბამისად, ორსულობაც აღარ მიიღება და მამაკაცი აღარ არის უკვე ნაყოფის უნარიანი. რაც შეეხება არსებობს კიდევ კონტრაცეფციის ბარიერული მეთოდი, ეს არის პრეზერვატივი, იგივე არსებობს ასევე საშოს დიაფრაგმები, რომლით ბევრი ქალი აღნიშნავს, რომ დისკომფორტია მისი გამოყენება და უარ მოგატყოთ დიდი პოპულარიზაცია ვერ პოვა ამ მეთოდებმა მსოფლიოში, მაგრამ ყველაზე პოპულარული არის მაინც პრეზერვატივი, რომელიც იცავს ძალიან ბევრი სქესობრივი გზით გადამდები დაავადებისაგან, რომელიც იცავს ამავდროულად განაყოფიერებისაგან, საკმაოდ მაღალია მისი დაცვის უნარი, თუ კი რა თქმა უნდა სწორად იქნება პრეზერვატივი გამოყენებული, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა არსებობს ერთი რამ, არსებობს პრეზერვატივში შემავალი ნივთიერება ლატექსი, რომელზეც ქალების რაღაც ნაწილს აქვს ალერგიული რეაქციები და რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში მისი გამოყენება არ არის ასურველი. და ანსხვავებენ ასევე გადაუდებელი კონტრაცეფციის მეთოდსაც. გადაუდებელი კონტრაცეფციის მეთოდი გულისხმობს რას? გადაუდებელი კონტრაცეფციის მეთოდი ეს არის, როდესაც არასასურველი ორსულობა შეიძლება დადგეს გაუთვალისწინებელი სქესობრივი აქტის შემდეგ და არსებობს სპეციალური მედიკამენტები, რომლებიც ამ დროს მიიღება, სამწუხაროდ ეხლა ვერ დავასახელებთ ამ მედიკამენტებს ჩვენი ლაივისგან გამომდინარე და ექიმთან კონსულტაციის შედეგად არის ეს მედიკამენტის რაოდენობა და ექიმი თქვენ შემოგთავაზებთ და თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე განსაზღვროს რომელი მეთოდი შემოგთავაზოთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთოდ და ბევრ ქალს აწუხებს კითხვა ლაქტაციის პერიოდში როგორ დავიცვათ თავი არასასურველი ორსულობისგან. არსებობს, ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, პროგესტერონული აბები, მინიპილი, რომელიც მშობიარობიდან 6 კვირის მშობიარობიდან მე-6 კვირაში უკვე იწყება მისი დალევა და ის მიიღება ყოველდღიურად, აბსოლუტურად 6 თვის მანძილზე და არის ასევე ლაქტაციური ამენორეის მეთოდი. ლაქტაციური ამენორეის მეთოდი გულისხმობს რას, რომ ძუძუთი კვება მოხდეს დღის მანძილზე ყოველ 4 საათში ერთხელ, ხოლო ღამის მანძილზე 6 საათში. მინდა გითხრათ, რომ ეს საკმაოდ რთული დასაცავი მეთოდია, არ არის მარტივი მეთოდი, თან მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც თანამედროვე ბავშვთა კვება გულისხმობს იმას, რომ ბავშვი არ იყოს მოქცეული მარწუხებში და მას როცა აქვს სურვილი იკვებოს, მაშინ უნდა კვებოთ დედის რძით, ამიტომ აქედან გამომდინარე გარკვეული სიძნელეები ამ მეთოდის დაცვისთვის არის. ყველაზე კარგი და ყველაზე უპრიანი მეთოდი არის, რა თქმა უნდა, მინიპილის გამოყენება, რომელიც ქალის ჯანმრთელობისთვის უსაფრთხოა და არანაირ ზედმეტ გართულებებს არც ახალშობილში და არც დედაში არ იწვევს. ასევე შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალების სპირალის ჩადგმაც, რომელიც მშობიარობიდან 6 კვირის შემდეგ ხდება მისი გამოყენება საშუალოსნოს შიდა ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალების და რა თქმა უნდა ბარიერული მეთოდებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თუ კი ქალს არ აქვს პრეზერვატივში შემავალ ლატექსზე ალერგია, შესაძლებელი არის პრეზერვატივის გამოყენებაც. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ევროპასა და ამერიკაში ფართოდ გავრცელებულია ბიოპრეზერვატივები, რომლებიც არის გამოირჩევა ჰიპოალერგიულობით. აქ საქართველოში როგორც ვიცი, ეგ პროდუქტი
პროდუქტი ჯერ არ არის შემოტანილი, ну ალბათ ჩვენამდეც შემოვა ეს პროდუქტი. აი ეს იყო მოკლედ ის ჩამონათვალი კონტრაცეფციის თანამედროვე და გავრცელებული მეთოდებისა, რომელიც დღესდღეობით თანამედროვე სამყაროში არსებობს, თუმცა ასევე საკმაოდ პოპულარულია ბუნებრივი მეთოდი, რაც გულისხმობს ოვულაციის კონტროლს და იმის მიხედვით ვთქვათ, სქესობრივი აქტის წარმოებას, ასევე ბიოლოგიური მეთოდი, ანუ იგივე ბუნებრივი მეთოდი გულისხმობს განაყოფიერების პროცესში, როდესაც ვთქვათ, არის სპეციალური დღეები, რომელ დღეებშიც ხალხს შეუძლია განაყოფიერება, იმ დღეებში არ იქნეს ნაწარმოების სქესობრივი აქტი, ასევე არსებობს შეწყვეტილი სქესობრივი აქტის ფენომენიც, რომელიც ოდითგანვე არსებობდა კაცობრიობის არსებობის ისტორიიდან, მაგრამ დღესდღეობით მაინც ყველაზე პრიორიტეტი ენიჭება შედარებით ჯანმრთელობისთვის და ნერვული სისტემისთვის უსაფრთხო ამ მეთოდებს. რა თქმა უნდა, ამ მეთოდებსაც გააჩნია თავიანთი დადებითი და უარყოფითი მხარეები. ეს ყველაფერი პირად ექიმთან კონსულტაციის შემთხვევაში უნდა შეირჩეს და ამის შემდეგ უნდა გადაწყდეს რომელი ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალება არის ქალის ორგანიზმისთვის იდეალური, რომელიც მასში არ გამოიწვევს სხვადასხვა პათოლოგიურ ცვლილებებს. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ეხლა გადავხედავ კითხვებს, რომელიც მოვიდა და შევეცდები უპასუხო ამ კითხვებს. აი აქ არის ვიკა, რომელიც წერს, რომ აქვს 2 სუბსეროზული კვანძი. აი ამ შემთხვევაში ლიკა მე თქვენ გირჩევდით, აი სწორედ მინი პილს, რომელზეც მქონდა საუბარი და თქვენ შემთხვევაში ნამდვილად კარგი იქნებოდა მინი პილის, ანუ პროგესტერონული ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალების გამოყენება ლაქტაციის დროს. და რა თქმა უნდა, შემდგომ აუცილებლად კონტროლი სუბსეროზული კვანძებისა, მუდმივი 6 თვეში ერთხელ და იმის მიხედვით უნდა ინახოს, როგორი არის იზრდება, არ იზრდება ზომაში, ეს უკვე უნდა შეაფასოს გინეკოლოგმა თქვენი ეხოსკოპიური მაჩვენებლებიდან გამომდინარე. თუ ვინმეს რაიმე კითხვები აქვთ, შეგიძლიათ მოგწეროთ. გიპასუხებთ. სასიამოვნო იყო ჩემთვის თქვენთან ურთიერთობა, გემშვიდობებით სულ ყველას, რადგან კითხვები არ არის, კარგად ბრძანდებოდეთ. წარმატებულ საღამოს გისურვებთ.